და დაიწყე ახლა. შენ სისხლო ჩემო, სად არ დაღვრილო? შენ სად არ ხრებდა შავი ყორა? ვინ გაგაკვირა? რამ გაგაკვირა? რა დიდქორა? ნაშამ ქორა? შენ სისხლო ჩემო, შენი ღვაწლია, რამასაკამდეც კი მოაღბეტი ცხოველი? ხანც დაბარძია. და ისიც რაც მტერს წარუტაცნია. შენ სისხლო ჩემო, შენი დინება ვეფხის ყაოსნით ხშირად მიგზნია. სიტყვა რომელიც გეჩოთირება, ვცდილობ გაშორო, რაც შემიძლია. შენ სისხლო ჩემო, სისხლო ხნიერო. და უცხრომელო და უცნაურო. საბედნიერო. საბედნიეროდ, ჰაი, ჰაი, რომ კიდევ ხმაურობ ამ უყაფარო. ვიპარი დარნონ თათანო. ბაგრატოვან დაბანოვანის თანო. ვიწოს ესეო. მოდიკანთ ქალო მერანო. ვაჟას არწირო. ჩადასვებ. ტატოს მერანო. ზიფენგურო. ალაზანი. ვარო. იორო. აგერ ახლა ხანს გარდაცვლო გალაქტიონო. ძმარაულო. ტიბანო. ვინო კახურო. გამოსროლილო ხევსურა დიდ ლექსო ხალხურო. დიდო კოლხეთო. დიდო ქართლო. დიდო შამქორო. ვერ დამადუმონ. ვერ დამძალონ, თუნდაც ჩამქოლონ. ვერ შეაჩერებს ვერაფერი სიტყვას გაბედურს. თემი მასხია თქვენგვით, ხოლო თქვენგვით. რამე თუ ზნემოდიო, ყარე ჩადიო და ამარი ჭიო და კვამლი ადიო. ვიღაცა ტიო, ვიღაცა ჩიო და ვიღაცას შიო. ვიღაცას შიო და და დრო გადიო. ვიღაცა ხვინო ქვევრიდან ხაპიდან დოქსოკიდან ჩავში. ქართული სი, ქართული სული, ქართული სი, ქართული გული გადადიო და კაციდან კაცში. გადადიო, გადადიო, გადადიო. გამოდიო და მოდიო და მოდიო და აკ მოდიო და ვითარ სამტყარი გზადაგს და სვამდნენ. ამღურებ ღრიდნენ. უღმეთოდ ღრიდნენ. უღლოდ ხიდნენ და მიუხედავად ამისა მაინც. გამოიარა რუსთველის გული. გამოიარა ვახტანგის. გამოიარა თამარის გული. გამოიარა სულხანის გული. და დღეს შოთაის ნაქონის სისხლი. და დღეს თამარის გაქონის სისხლი. და დღეს ვახტანგის ნაქონის სისხლი. ქალაქის ფართო ქუჩებში დადის. ლეილა. ლონდონ. დათია. ელისო. ბაჟა. გიორგი. დაე.